მოგესალმებით, მე ვარ დემეტრე ნარსია და ჩვენი გაკვეთილები დასასრულს მიუახლოვთ. დღეს ჩვენ განვიხილავთ ექსპერიმენტული ნაწილის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პროცესს, კერძოდ გამოხდის პროცესს. Minda გითხრათ, რომ გამოხდის პროცესი ყველასათვის ნაცნობია და ძალიან ხშირად ვიყენებთ მას. თუმცა უმეტესწილად ჩვენ არ ვიცით, რომ ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მეთოდია ქიმიურ ლაბორატორიაშიც. Minda გითხრათ, რომ დღეს ჩვენ თვითონ მოვამზადებთ ნარებს, ხოლო შემდეგ ეტაპზე მას გამოხდით და დავაცალკევებთ ერთმანეთისგან. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რა კომპონენტებისგან იქნება შემდგარი ჩვენი სარეაქციო ნარევი, რომელიც მოთავსდება მრგვალზირა კოლბაში. ნახოთ, პირველ ეტაპზე ჩვენ გვჭირდება ეთილი სპირტი, რომლის ქიმიური ფორმულა არის ძალიან მარტივად, ეს შემდეგ ეტაპზე შეისწავლით მას უფრო კარგად, თუმცა მინდა რომ იცოდეთ CH3 CH2 OH. ხოლო მეორე ნივთიერება, რომელიც ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი იქნება, გვექნება წყალი, რომელიც ასევე ჩვენ ყველამ უკვე ძალიან კარგად ვიცით, მისი ქიმიური ფორმულა H2O. მოდით დავიწყოთ ექსპერიმენტის მომზადება. თუმცა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხელდათმანები და სათვალე გავიკეთოთ, ვინაიდან გვაქვს ქიმიურ ლაბორატორიაში ჩასატარებელი ექსპერიმენტი და უნდა გავითვალისწინოთ აუცილებელი პირობები. მოდით განვიხილოთ პირველ რიგში, რა კომპონენტებისგან შედგება ჩვენი ექსპერიმენტი. ჩვენ შემთხვევაში ეს დანადგარი არის შტატივი, რომელზეც დამაგრებული გვაქვს დამჭერი და მასში მოვათავსებთ ჩვენ თხევად ნივთიერებას. ეს არის მრგვალზირა კოლბა. თქვენ უყურებთ მეორე შტატივზე დამაგრებული მაქვს მაცივარი, ეს არის პირდაპირი მაცივარი, რომელშიც უწყვეტად მიედინება წყალი. გახსოვდეთ აუცილებელი პირობა, რომ მაცივარში ქვევიდან შედის აუცილებლად წყალი და ზევიდან გამოდის. პირველ რიგში ეს ძალიან მარტივია, მიხვდეთ, იმიტომ ხდება ესე, რომ მოხდეს სისტემის სრულად შევსება და ეხლა უკვე კარგად გაიგეთ, რისთვის გვჭირდება, რომ ამ შემთხვევაში მაცივარში სრულად იყოს შევსებული წყალი. მოდით დავიწყოთ ჩვენი კონკრეტული ნივთიერებების, კერძოდ ეთილი სპირტისა და წყლის გაზომვა, ანუ ზუსტად აღება და შემდეგ უკვე ნარევის დამზადება. პირველ ეტაპზე ავიღოთ წყალი. მოდი წყლის მოცულობა გქონდეს დაახლოებით 20 მილილიტრი. თქვენ ხედავთ ახლა 20 მილილიტრი წყალს ავიღებ. გადამოქვს მრგვალზირა კოლბაში. მე მასშივე, ანუ ამ საზომშივე, საზომცილინდრშივე აზომავ ეთილი სპირტის მოცულობას. თქვენ მიხვდებით ამას შემდეგ რატომ ვაკეთებ, თუმცა ზოგადად, როდესაც ვიყენებთ ქიმიურ ლაბორატორიაში სხვადასხვა ხელსაწყობს, აუცილებელია ნებისმიერ შემთხვევაში განსხვავებული ჭურჭლით მოხდეს აზომვა, ვინაიდან არ მოხდეს სხვადასხვა ნივთიერებების შერევა. 25 მილილიტრი ეთილი სპირტი და სარეაქციო ნარევი დამზადდა. წყალიც და სპირტიც მოთავსებული გვაქვს უკვე მრგვალზირა კოლბაში, ახლა გადავიდეთ ექსპერიმენტის მსვლელობაზე. პირველ რიგში მრგვალზირა კოლბას უნდა მოვარგოთ დეფლეგმატორი, რომელსაც თქვენ ხედავთ, ძალიან ლამაზად გამოიყურება ერთ შეხედვით. მინდა აგიხსნათ მისი მუშაობის პრინციპი. მას აქვს თვითონ მილის შიგნით, აი ჩვეულებრივ მინის მილის შიგნით, მილის წანაზარდები. ეს ხელს უწყობს პროცესის დროს, გამოხდის დროს, ახლო მდუღარე ნივთიერებების, როგორიც არის მაგალითად წყალი და ეთილი სპირტი. მე მინდა გითხრათ, ამასაც დაგიწერთ ბარემ, რომ დააკვირდეთ შემდგომ ეტაპზე. ეთილი სპირტის დუღილის ტემპერატურა დაახლოებით 78.3 გრადუს ცელსიუსია, ხოლო წყლის დუღილის ტემპერატურა დაახლოებით 100 გრადუს ცელსიუსია. ამას ჩვენ აუცილებლად ვნახავთ და ექსპერიმენტულად დავადასტურებთ. თუმცა, რისთვის მჭირდება მე დეფლეგმატორი? პირველ რიგში, დეფლეგმატორი ყოფს ძალიან კარგად სხვადასხვა ნარევებს და აქედან გამომდინარე, ის აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ, ვინაიდან გამოხდის პროცესს ვეხებით. მას ვამაგრებთ მრგვალზირა კოლბაზე. თქვენ ხედავთ, მე ძალიან ფრთხილად ვარგებ მას, ვინაიდან არ მოხდეს სისტემის დაძაბვა და დუღილის პროცესში, რა თქმა უნდა, ხვდებით, რომ მინა ფართოვდება და არ მოხდეს გაბზარვა ჩვენს მიერ გამოყენებული ხელსაწყოების. შემდეგ ეტაპზე მე მჭირდება გადამყვანი მილი. ერთი თავი, რომელსაც აქვს გარეთ პოლიმერული მასალა მოხვეული, უნდა შეუერთდეს მაცივარს, ხოლო მეორე თავს ჩვენ ვნახავთ, რისთვის გამოვიყენებთ. მას ვამაგრებთ დეფლეგმატორს, ძალიან ფრთხილად, რა თქმა უნდა, და ზემოდან მას უყენებთ თერმომეტრს. თერმომეტრის საშუალებით ჩვენ ვზომავთ
დუღილის ტემპერატურას, ანუ რა ტემპერატურაზე იქნება კონკრეტული ნივთიერება. აი წარმოიდგინეთ პირობითად, არ მაქვს მე თერმომეტრი და მინდა რომ გამოვხადო სხვადასხვა ნარევი. იმ შემთხვევაში თუ მე თერმომეტრი არ მექნება, რეალურად ვერ განსაზღვრავ რა ტემპერატურაზე გადმოედინება თხევადი ნივთიერება და აქედან გამომდინარე მისი იდენტიფიცირება ფაქტიურად შეუძლებელი იქნება. ძალიან არაზუსტია, თუმცა მინდა იცოდეთ, რომ დუღილის ტემპერატურა ერთ-ერთი ინდივიდუალური ფიზიკური მახასიათებელია კონკრეტული ნივთიერებების. მას ვამაგრებ, აი გადამყვან მილს და დააკვირდით, მინდა დააკვირდეთ ვერცხლის წყლის ბურთულას. ვერცხლის წყლის ბურთულა ჩაშვებული მაქვს იმაზე ოდნავ ქვევით, დაახლოებით 5 მმ ქვევით, ვიდრე აი გადამყვანი მილი გადმოედინება მაცივარში. ვინაიდან მე დუღილის ტემპერატურა ზუსტად უნდა განსაზღვრო, მაქსიმალურად ზუსტად შეგვიძლია განსაზღვროთ ზუსტად ამ წერტილში. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სისტემა ფაქტიურად აწყობილია. ახლა მთავარი, ჩვენ უნდა შევუერთოთ მაქსიმალურად ჰერმენტულად პირდაპირი მაცივარი ჩვენს აირგადამყვან მილს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მას ძალიან ფრთხილად ამოვწევთ დამჭერიდან და დავიწყებთ გადაბმის პროცესს. უნდა გახსოვდეთ, რომ როდესაც ექსპერიმენტს ატარებთ, დაუშვებელი არის ექსპერიმენტის არესთან თვალყურის მოცილება. ვინაიდან თუ ჩვენ წამიერად სხვა რამეზე გადავიტანთ კონცენტრაციას, ამ შემთხვევაში შეიძლება სრულიად გაუმართავი პროცესი წარიმართოს ჩვენ და დამოუკიდებლად და ჩვენ აუცილებლად უნდა ლოკალურად მოვახდინოთ მისი გადაჭრა. ასევე მინდა გითხრათ, რომ დიდი ჭიქა უბრალოდ სადგარი არის მეორე პატარა ჭიქისთვის, რომელშიც ჩვენ სხვა, ანუ გამოხდილ ნივთიერებას მივიღებთ. ხოლო აი ეს ხელსაწყო, მოდით არ გამოვიყენოთ, ვინაიდან წვეთის დაცემა უფრო კარგად დავინახოთ და ზუსტად განსაზღვროთ, რა ტემპერატურაზე გადმოედინება თხევადი ნივთიერება. მაგრამ ამ ხელსაწყოს კერძოდ ალონჟის გამოყენება აუცილებელია, ვინაიდან გამოხდილი ნივთიერების ამოშხეფება არ მოხდეს, როდესაც გვაქვს სხვადასხვა მამნე და აგრესიული ნივთიერებებთან და არ მოხდეს დამწვრობა. ეს დავდოთ აქ და დავიწყოთ პროცესი. პირველ რიგში ჩავრთოთ ქურა. და დაველოდოთ ექსპერიმენტის მსვლელობას. პირველ რიგში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და გვესმის, რომ უნდა დაიწყოს დუღილის პროცესი. თუ დუღილის პროცესი არ დაიწყება, გამოხდის პროცესი ფიზიკურად ვერ მოხდება. ვინაიდან ჩვენ შემთხვევაში აღებული ნივთიერებებიდან არც ერთი ოთახის ტემპერატურაზე არ დუღს. აქედან გამომდინარე, პირველ ეტაპზე ტემპერატურა უნდა გაიზარდოს 78 გრადუსამდე, რომ ჩვენ რაღაც შევამჩნიოთ. ახლა გადავიდეთ შემდეგ მნიშვნელოვან საკითხზე. რომელი ნივთიერება გამოიხდება პირველად? ჩვენ თავხდებით იმაზე, რომ ტემპერატურა მიდის ქვევიდან მზევით, ანუ დაბალი ტემპერატურიდან მაღლა. ჩვენ ახლა ჩვენი სარეაქციო ნარევი დაახლოებით 25 გრადუს ცელსიუსზე გვაქვს ოთახის ტემპერატურაზე. ამ შემთხვევაში, როდესაც ქვევიდან მზევით მიდის, შედარებით უფრო დაბალ მდუღარე ნივთიერება, ამ შემთხვევაში ეთილის სპირტი, დაიწყებს პირველ ეტაპზე გამოხდას. ხოლო შემდეგ მას მოყვება წყლის გამოხდის პროცესი. მოდით ნახოთ, რა ტემპერატურაზეა ახლა ჩვენი თერმომეტრი. ის ჯერ დაახლოებით 29 გრადუსს უჩვენებს, აქედან გამომდინარე ჯერჯერობით ექსპერიმენტის მსვლელობა მიმდინარეობს და გამოხდის პროცესი ჯერჯერობით არ დაწყებულა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აბსოლუტურად ყველა ხელსაწყო, რომელსაც თქვენ ხედავთ, თერმომეტრი თვითონ, აირგადამყვანი მილიც, დეფლეგმატორიც და მრგვალზირა კოლბაც, აბსოლუტურად ყველა არის თერმომდგრადი. როდესაც ჩვენ მუშაობთ ტემპერატურული ჩარევით ექსპერიმენტში, აუცილებელია ნებისმიერი ხელსაწყო იყოს თერმომდგრადი. თუმცა ამ შემთხვევაში შემდეგ უკვე მოდის პირდაპირი მაცივარი, რომელიც არ არის თერმომდგრადი, რომელიც პირიქით მასში დიდი რაოდენობით წყალი გადის, ხოლო შიგნითა პერანგი, ანუ მე მინდა დაგიხაზოთ ახლა თვითონ მაცივრის პრინციპი როგორ მუშაობს და კარგად დავაკვირდეთ. პირველ ეტაპზე დავხაზოთ გარე სფერო, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. აი წარმოიდგინეთ პირობითად, რომ აი ესეთი მაცივარი გვაქვს ჩვენ გამოყენებული. თუმცა ასევე დავახატოთ მას ზედ წყლის შემშვები და გამოშვები. ეს არის დამაგრებული უკვე აირგადამყვან მილზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ წყალი შედის აქედან და გამოდის აქედან. ეხლა რისთვის გვჭირდება საერთოდ მაცივრის გამოყენება და რა ფუნქციას ასრულებს იგი? ის უდიდეს მნიშვნელობას პოვებს ქიმიურ ლაბორატორიაში და მოდით ვისაუბროთ ახლა ზუსტად მასზე. ახლა დავხაზოთ ის მილი, რომელიც მის შიგნით არის მოთავსებული.
აი, სწორედ ესეა განაწილებული მაცივრის პრინციპი. ეხლა ვნახოთ რა ხდება. პირველ ეტაპზე განვიხილოთ, საიდან შედის მასში უკვე აირად მდგომარეობაში მყოფი ნივთიერება. აირად მდგომარეობაში მყოფი ნივთიერება შედის მაცივრის დასაწყისიდან, საიდანაც ფაქტიურად მის გვერდიდან წყალი გამოედინება. თუმცა, ნახეთ რა ხდება. როდესაც წყალი შემოდის, მასში ყოველთვის ცირკულირებს ცივი წყალი. ჩემს მიერ გამოხდილი თხევადი ნივთიერება აირადის სახით მოხდება მაცივარში და ვინაიდან იქ ხდება შედარებით და ბევრად უფრო დაბალი ტემპერატურა, აქედან გამომდინარე ხდება მისი კონდენსაცია, ანუ თხევად მდგომარეობაში გადასვლა. თხევად მდგომარეობაში გადასული ჩვენ შემთხვევაში ეთილი სპირტი და შემდგომ უკვე წყალი ჩამოედინება თხევადი სახით აი აქედან და ზუსტად აქ გვაქვს ჩვენი ჭიქა, რომელშიც მოთავსდება გამოხდილი ნივთიერება. ამავდროულად მინდა მიაქციოთ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს ყურადღება, როდესაც ჩვენ ვიყენებ დაბალ დუღარე ნივთიერებებს, ძალიან ბევრია ესეთი, როგორც ორგანულ, ასევე არაორგანულ ნივთიერებებში, მინდა გითხრათ, რომ აუცილებელია ბევრად უფრო დიდი სიგრძის მაცივრის გამოყენება. ვინაიდან სრულად მოხდეს კონდენსაცია აირის და არ კონდეს დანაკარგი აირის, ისევ აირის სახით. ვინაიდან თუ აირი გამოიხდება, ამ შემთხვევაში აირი წამოვა ზევით და ჩვენ პროდუქტს ვეღარ მივიღებთ. ამ შემთხვევაში აუცილებელია, რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნეთ, ბევრად გრძელი მაცივრის გამოყენება, ვინაიდან კონდენსაცია უფრო დიდხანს მიმდინარეობდეს და სრულად მოხდეს თხევადი არიდან აირად აგრეგატულ მდგომარეობაში გადასვლა ნივთიერების. მოდით შევამოწოთ ახლა თერმომეტრი. თერმომეტრი დაახლოებით 30 გრადუს გვიჩვენებს ისევ, ანუ ჯერჯერობით არ ხდება გაცხელება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ტემპერატურა მაშინვე შეიცვლება, როგორც კი პირველი ნაკადი ორთქლისა მოხდება ვერცხლისწყლის ბურთულაზე, რომელიც აირგადამყვარ მილშია მოთავსებული. როგორც კი ეს პროცესი მოხდება, მაშინვე ტემპერატურა ძალიან სწრაფად დაიწყებს ზრდას. ჩვენ ვხედავთ, რომ სარეაქციო ნარევმა დაიწყო დუღილი. ძალიან სწრაფად წარიმართა ეს პროცესი, ვინაიდან ძალიან მცირე მოცულობის ნივთიერებები ავიღე. კერძოდ 25 მილილიტრი ავიღე ეთილი სპირტი და 20 მილილიტრი წყალი. მაგრამ ჯერჯერობით ტემპერატურა კიდევ 30-32 გრადუს გვიჩვენებს თერმომეტრზე. ეს ხდება იმიტომ, რომ ჯერჯერობით ვერ აღწევს ორთქლი თვითონ თერმომეტრის ვერცხლის წყალს. თუმცა როგორც კი პროცესი უფრო ინტენსიურად წარიმართება, ეს აირი უფრო სწრაფად მიწვდება თერმომეტრს და აქედან გამომდინარე თერმომეტრი ძალიან სწრაფად აღიქვავს ტემპერატურას. მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს ფაქტიურად ჩვენი საუბრის მომენტში მოხდა. 78 გრადუსამდეა უკვე ტემპერატურა ასული. რა თქმა უნდა, სრულად ყოველთვის ხდება ცირკულირება აორთქლებულის უკან დაბრუნება და ასევე გამოხდაც. ჩვენ ასევე დავაკვირდეთ თვითონ მაცივრის თავს, რომელიც უკვე შესველდა და იწყება პროცესი, წამოვიდა უკვე პირველი წვეთები. თქვენ ხედავთ, ძალიან კაფიოდ იგრძნობა თვითონ ეთილი სპირტის სუნი, ვინაიდან ის არის მაქსიმალური სისუფთავის, მასში წყლის მინარევი ძალიან ცოტა იქნება. აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პროცესი წარმატებით მიმდინარეობს. თუმცა მე ახლა აღვნიშნე, ეს პროცესი წარიმართება იქამდე, სანამ ეთილი სპირტი სრულად არ გამოიხდება. შემდეგ უკვე დაიწყება წყლის გამოხდა, მაგრამ მე აღვნიშნე რამოდენიმე წუთის წინ, რომ სუფთა ეთილი სპირტი იქნება, რომელშიც წყლის რაოდენობა ძალიან მცირე იქნება. ეს არ არის გამოხდის პროცესზე დამოკიდებული, ეს ზოგადად ამას ძალიან კარგად შეისწავლით მომდევნო კლასებში. ეთილი სპირტის მაქსიმალური პროცენტული მაჩვენებელი, ანუ კონცენტრაცია არის 96-დან 97 გრადუსამდე. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ 96-დან 97 გრადუსამდეა მისი პროცენტული შემცველობა, მე მინდა გითხრათ, რომ დანარჩენ წილს იმ მცირე რაოდენობას იკავებს წყალი, რომელიც ფაქტიურად ჩვენ არ ვაყოლებთ მას ახლა რეალურად წყალს. ის თავისთავად ერთებს ამ წყალს, ვინაიდან ჩვენ თუ გჭირდება, რომ გამოხადოთ სუფთა 100%-იანი სპირტი, ფაქტიურად შეუძლებელია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ იმდენად დიდი წნევა ამისათვის საჭირო გამოხდის პროცესის დროს, რომ ფაქტიურად ძალიან მცირე რაოდენობის დანადგარი უძლებს მას. მაგრამ როგორც კი 100%-იანი სპირტი გამოიხდება, მალევე ხდება მასზე წყლის შეერთება. ის მცირე რაოდენობა წყალი მაინც უერთდება. ჩვენ თერმომეტრზე ტემპერატურა ისევ 78.5 გრადუსია დაახლოებით, რომ გითხრათ, 79 გრადუსამდე არ არის ასული და დავაკვირდეთ ახლა პროცესს როგორ წარიმართება. მცირე რაოდენობა უკვე ეთილი სპირტისა გამოიყო, თუმცა აქტიურად მიმდინარეობს გამოყოფის პროცესი.
ჩვენ ახლა რამოდენიმე წუთი პაუზას გავაკეთებ, დაახლოებით რომ გამოიხდება ეთილის სპირტი, შემდეგ მინდა გაჩვენოთ გადასვლა ეთილის სპირტიდან, როგორ გადადის თერმომეტრი და უკვე გამოხდის პროცესი როგორ გადაეწყობა წყლის გამოხდის დროს. რამოდენიმე წამის შემდეგ დაუბრუნდით, ჩვენ უკვე შევცვლით მიმღებ ჭიქას და გეტყვით რატომ. ვინაიდან ტემპერატურა უკვე შეიცვალა და 80 გრადუს აცდა, დაახლოებით 84 გრადუსია, ჩვენ ხვდებით, რომ პროცესი უკვე დასრულებულია. ვინაიდან როგორც კი ტემპერატურა, თერმომეტრის ტემპერატურა 78.3 გრადუს აცდება, მაშინვე უკვე რჩება სპირტის გამოხდა. მოდი ჩვენ საუბრის დასაწყისში აღვნიშნეთ, რომ 25 მილილიტრი სპირტი ავიღოთ. ნახოთ, რამდენი მილილიტრი სპირტი გამოვხადეთ. დაახლოებით ეს შეადგენს 23 მილილიტრს. ეს სრულიად ლოგიკურია, ვინაიდან ჩვენ გამოხდის პროცესში რამოდენიმე წვეთი სპირტი დავკარგეთ. და რა თქმა უნდა, მინდა გითხრათ, რომ სრულყოფილი ექსპერიმენტი 100%-იანი გამოსავლით არ არსებობს. ნახოთ, რა არის შემდეგი პროცესი. უკვე დაგვრჩა წყალი მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ გვარძიერა კოლბაში და ახლა უკვე იწყება მისი გამოხდა. მისი გამოხდა დაიწყება მაშინვე, როგორც კი ტემპერატურის ნიშნული, ანუ ვერცხლის წყალი მიაღწევს 100 გრადუს ცელსიუსს. ამ დროს ჩვენ მივხვდებით, რომ უკვე იხდება წყალი. თქვენ ალბათ ძალიან ხშირად შეგიძენიათ სააფთიაქო სივრცეში გამოხდილი წყალი. ნებისმიერ შემთხვევაში გამოხდილი წყლის პროცედურა ხდება შემდეგნაირად, ანუ ვათავსებთ მრგვალძიერა კოლბაში მხოლოდ წყალს და ვიწყებთ მის გამოხდას. გამოხდის პროცესი შეიძლება რამდენჯერმე მოხდეს. ანუ არსებობს წყლის ერთჯერადი გამოხდილი წყალი, ასევე ბიდისტილატი, რომელიც ორჯერ არის გამოხდილი. აქედან გამომდინარე, შეჯამების სახით მე თქვენ მინდა გითხრათ, რომ დღეს უმნიშვნელოვანეს პროცესს შევეხეთ. გამოხდის პროცესი, როგორც ლაბორატორიულ, ასევე სამრეწველო პროცესში უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს. ვინაიდან ჩვენ შეგვიძლია ორი თხევადი ნივთიერების დაცილება, ან რა თქმა უნდა ორზე მეტი. თუმცა ბოლოს მინდა გითხრათ ესეთი რამ, რომ ხდება ფრაქციული დაყოფა, ანუ პირველი ფრაქცია იყო ეთილის სპირტი, ხოლო მეორე ფრაქცია გამოიხდება ჩვენ შემთხვევაში წყალი. ჩვენი ექსპერიმენტიც და გაკვეთილებიც უკვე დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენ რიგით მეორე სრულად ექსპერიმენტი ჩავატარეთ დღეს. ტემპერატურაც დამშვიდობების წინ მინდა გითხრათ, რომ 100 გრადუსამდეა უკვე ასული, წყლის გამოხდის პროცესი უკვე დაიწყო. მეორე კლასის ბოლოს ბოლო ორი გაკვეთილი სრულად დაეთმო ქიმიურ ექსპერიმენტს და ტექნოლოგიურ პროცესს. რა თქმა უნდა, თქვენ მიხვდებოდით, რომ ქიმიის გამოყენების არეალი ძალიან ფართოა. აქედან გამომდინარე, მინდა მადლობა მოგიხადოთ და დაგემშვიდობოთ.